Oppositions საპროტესტო აქციები დღეს დილიდან სხვადასხვა ადგილას დაიწყო. თავდაპირველად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობასთან გირჩი მეტი თავისუფლებისთვის აქცია პერფორმანსი გაიმართა. Performances ფარგლებში პარტიის ლიდერმა ზურაბ გირჩი ჯაფარიძემ სუსის შესასვლელი მანქანით ჩაკეტა, რომელშიც თავადვე იმყოფებოდა. სამართალდამცველებმა მას მოუწოდეს, რომ უწყების შესასვლელი გაეთავისუფლებინა, თუმცა უარის შემდეგ, რომ ტერიტორია დაეტოვებინა, სამართალდამცველების გადაწყვეტილებით ის სხვა ტერიტორიაზე ევაკუატორის საშუალებით გადაიყვანეს. Თავისუფლება მიშას ამ მოთხოვნით ოპოზიციის ნაწილი საპროტესტო აქციებს კვლავ განაგრძობს. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები თავიანთ მხარდამჭერებთან ერთად დღეს დღის ორ საათზე ორ სხვადასხვა ადგილას შეიკრიბნენ. შემდეგ კი მსვლელობით გაემართნენ იუსტიციის სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროსთან. მსვლელობისას აქციის მონაწილეები შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გაჩერდნენ. მათ უწყებასთან მშვიდობიანობის ნიშნად ხელები ზემოთ ასწიეს. მოგვიანებით კი ხმაური და დაპირისპირება იყო იუსტიციის სამინისტროსთან, სადაც ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წევრი იუსტიციის მინისტრთან შეხვედრას ითხოვდა, თუმცა სამართალდამცველებმა მათ შენობაში შესვლის საშუალება არ მისცეს. Da ist Protest auch sehr permanent und lichasiert ist sich nebenbei im Turm Köpenhagen, Kamepe Buliaris, Kriminaluri, Diktatur, Kriminalebi, Martauen, Köpenhagen. Johannes Schulis, Zane Bepsasulebs, Justizminister, Gendarmenminister, Praktikul, Zazogadobas, Bakure, Minebe, Michael Sakaschulis, Kolobis, Chronikeps, Amitom, Akupe, Politikuli, Partis, Liderobazi, Agari, Saubari, Saubari, Sachamtsipos, Pekos, Gatula, Sachamtsipos, Institutsiebis, Präsidentis, Rogor Sachamtsipos, Institutsis, Aromadgelis, Praktikul, Kolobas, მოკლინებაზე ამიტომ საზოგადოება მერთხმად უნდა ამოვიღო თქმა მიუხედავად პარტიული კუთვნილებისა და შეხედულებებისა და სიმპათიებისა. აქციის მონაწილეები შეხვედრას ითხოვდნენ ჯანდაცვის მინისტრთანაც, რათა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გასაუბრებოდნენ. ჩვენ ყოველდღიურად შევიკრიბებით სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებთან, იმ უწყებებთან, რომლებიც პირდაპირ ჩადიან დღეს დანაშაულს. ეს აქციები, რომელსაც ჩვენ მართავთ, იქნება არაძალადობრივი, მაგრამ ტკიცე. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ საპროტესტო აქციები გაგრძელდება იქამდე, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება და მიხეილ სააკაშვილი პატიმრობიდან არ გათავისუფლდება. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.